გამარჯობა. მინდა რომ ერთ ფაქტს გამოვეხმაურო და ჩამოვხადო რა ამათ სახე ამ კოცებს და მაგათთან კოლაბორაციაში მყოფ ვითომ სპორტსმენებს რა. აი რამოდენიმე დღის წინ შეზღუდული უნარის მქონე ადამიანებს შორის მსოფლიო ჩემპიონი გახდა ქართველი კაცი ვახტანგ ახობაც. ე რა ვიცი რა, ჯერ თელმა მსოფლიო ნახა მართლა როგორი წარმართება გააკეთა ამ ადამიანმა. ჯანმრთელი ადამიანი ვერ შეძლებს ასე ღირსეულად, ასე ვაშკაცურად და ასე რაინდულად მოიპოვოს ოქროს მედალი. ნებისმიერი მიღწევა გააკეთო საქართველოს სახელით. ეს არის უკვე ძალიან სერიოზული შედეგი. მით უმეტეს ისია რა, რაინდული მორალი მომსპარი ამ ჩემპიონატებზე, ამ სპორტულ შეხვედრებზე, მაგაზე ახლა არ მინდა ვილაპარაკო, მაგრამ თავარი სიუჟეტი რასაც ვილაპარაკო არის ის, რომ კაცი ბიჭო მსოფლიო ჩემპიონი გახდა, ამის დედა ვატირე. ამ ხელა წარმატება ქვეყანას ანახა და ჩამოდის აეროპორტში, მოაკ ეს უზარმაზარი მსოფლიო დონის ჯილდო და არავინ არ ხვდება. არავინ, კაციშვილი, ვითომ აქ არაფერი არ მომხდარა, მე რა უჭირს, მე რა მომხდა. ჯერ ამათ რო კითხო დისკრიმინაციის წინააღმდეგ მიდრეკილი საზოგადოება და ხელისუფლება და ამას აკეთებენ და იმას აკეთებენ და საზოგადოების განვითარება და გაგბერავენ, იმდენ ყლეობას იყვია. და რეალობაში ხო აი ეს ხო ინვალიდი ბიჭი აბა რა არის? ამ ხელა შედეგი მოაქვს და კაცი შვილი ხმას არიღებს. ერთი დედა ხვდება და მეორე ჩვეულებრივი მოქალაქე უბრალო ვიღაცა უცნობი გოგო კიდე კარგი რო საზოგადოებაში არსებობს ასე დიემპათია და კაციშვილს ეს არ ახსენდებ. მე ახლა რიგით საზოგადოების წევრებთან ნაკლებად მაქვს ექსაუბარი. ხელისუფლებას მინდა მიუმართო და იმ ვარლამ ლიპარტელიანს ქართული ოცნების დროშა რო აწია საქართველოს დროშის მაგივრად და თავისი ჯილდოები რო კოცებს მიყიდა და კოცი რო გახდა და გაკოცდა. ჰე რა არის ჯიგარო შენთვის ახლოს ქართული ოცნების ღირებულებებიდან ესეთი დამოკიდებულება? თუ ამ კაცმაც მანდამაინც ქართული ოცნების დროშა უნდა აწიოს საქართველოს დროშის მაგივრად, რომ ხელისუფლებამ თავისი წილი ყურადღება გამოიჩინოს? აი ეს ახარ თქვენ ა სადაა ლაშა ტალახაზე ამდენი მედალი რო აქვს, ჯილდო რო აქვს აღებული, სადაა მისი ემპათია, მისი დამოკიდებულება აი ამ ადამიანის მიმართ? არა, ჩუმად არიან, რატო არიან ჩუმად? იცი ქართული ოცნება არ გაანაწყენონ. აი ეს არის უბედურება, ეს არის სიკვდილი, ესა დამარხვა ჩვენი საზოგადოების, რო ყველაფრის პოლიტიზირება ხდება და ყველაფერი მიკერძუებული და ყველაფერი ناقიდი ხდება ამ საზოგადოებაში. მე ის ახალგაზრდა ვინც არის, ვინც უყურებს, მნიშვნელობა არ აქვს ამას, იქნება პარაოლიმპიადის მონაწილე, იქნება ორი ჩვეულებრივი ჯანმრთელი ადამიანი მოასპარეზე საქართველოს სახელით, თუ გაუჩნდება მას სურვილი, ამას რო უყურებს, უქრება ნებისმიერი სურვილი, რო საკუთარი ღირებულებებისთვის და საკუთარი სამშობლოსთვის ასე იბრძოლოს ყველანაირი იმის გარეშე. ეს არის სერიოზული დემოტივატორი, რაც შეიძლება ხელისუფლებამ გააკეთოს საკუთარი დამსახურებული მოქალაქეების წინაშე. არც ერთი ქვეყანა, არც ერთი წარმატებული ქვეყანა ასეთ ეგრეთ წოდებულ ხუშს არ გაიკეთებდა საკუთარი საზოგადოების წინაშე, რაც გააკეთა გუშინ ქართულმა ოცნებამ. და მე არ ვამბობ იმას რა, ვინმე ამის გულისთვის ლანძღოს პოლიტიკური ნიშნით, პოლიტიკური ნიშნით კი არა, საზოგადოებრივი ნიშნით და სალანძღავი. რა პოლიტიკა? პოლიტიკას ქმნის საზოგადოება. შენ თუ არაკავს საზოგადოება, შენ რომელ პოლიტიკურ სფეროს შექმნი? ვერ შექმნი. გამორიცხულია ეს. აი ამის თქმა მინდა და სულ ამაზე მტკივა გული, ამაზე ყვირი ვარ მე და ამაზე ვიძახი, თორე მეძე კი არაფერზე არ ვამბობ რა. ეს ეგრეთ წოდებული სპორტსმენები რო გამოდიან და ის არ ავიწყდება, რომ ტოტალიზატორის კომაგები გახდნენ. აი ესეთ რაღაცას რატო არ ეკომაგებიან? რატო არა აქვს გამაზე ელემენტარული რეაქცია? თუ ისინი შიშის ქვეშ არ იმყოფებიან, ჯერ ბიჭო რამ ხელა გრეხია? ოლიმპიური ჩემპიონი ხარ, მსოფლიო ჩემპიონი ხარ, 1000 ტიტული გაქვს და გეშინია იმისი, რომ ხელისუფლებამ, ვინცაც ხელში ბიუჯეტი უკავია, შენი პოზიციების გამო რაღაცა წიხლი არ წამოგდოს. აი ამაზე დიდი არასწორი სახელმწიფოში არ შეიძლება რამე მოხდეს. და ეს კულტურის და ზეგთადაცვის და რაღაც შემიყლის მინისტრი რო არის, ქმარი რო იყიდა ის მახინჯიქალი წულუკიანი, ხო? დაკავებულია ანადოლიძესთან ეგრეთ წოდებულ ბატალიებში, რო ის თურმე ემბრიონი პოლიტიკოსი იყო და ესა მაგარი პოლიტიკოსი რა. და თურმე ქალების კვოტა პოლიტიკაში ბიზინა ივანიშვილმა როგორ გაანაწილა? აი რა თემებით არიან ესენი დატვირთული? ესა გულისადკენი.
ესა გულისადგენი და სინამდვილეში და რეალობაში ის ანადოლიძეც ბიძინა ივანიშვილის ტრუსიკის დირკაში პროქტოლოგიურ ხრელში მიძრეობდა თინახიდაშელი თავდაცვის მინისტრად რო იყო ეს მისი მოადგილე იყო და წულუკიანი კიდე პოზიციებს იცვლიდა იმის გულისთვის რომ პირადი ქონება გაემდიდრებია და ბიძინა ივანიშვილის კარტის კარგად ეკმია და დაზარალებული ვინ რჩება ამ ყველაფრიდან ესეთი არასახელმწიფოებრივი მიდგომებიდან არასაჭირო მიდგომებიდან ვინ არის მინუსი? მინუსი არის ქართველი ხალხი და ქართველი ერი. დღეს ახლა რაც მიდის საქართველოში, გინდა სპორტში იყოს, გინდა ეს არის ყველაფერი ინერციული პროცესი. ეს ინერციული პროცესი როგორც კი გაჩერდება, იმის კი დაღარაკი იქნება არაფერი. დღეს ქართული ოცნება გვეუბნება, რომ ყველაფერი არა სამშობლოს, არამედ პარტიას. მედალი ოქროსი პარტიას, წარმატება ოქროსი პარტიას, დამსახურება პარტიას. ეროვნული ნაკრების გამარჯვება პარტიას, თქვენი პარტიაც მოუტყანა თქვენი პარტიული ცხოვრებაც, ბიძია რა. მიეცით ხალხს იმის უფლება, იამაყოს თავისი საზოგადოებით და თავისი ერით. თუ ეს არ შეგიძლიათ, ხო კი დამთავრდებით აგერ უახლოეს მომავალში. და ვინც არის კი ოპოზიციაში, გენ თქვენზე ვარესები არიან, იმიტომ ისინი თქვენზე ვარესებს აკეთებენ. მე გული მტკივა იმაზე, რომ არაფერი არ გაუმჯობესთ და ყველაფერი წავიდა უკუღმა. ეს თქვენი დამსახურებით. მადლობა.